Globalis antennebis qadaghaze shinagas sakmeta da yustitsiis saministroebi titkmis identur ganzxadebs aketeben da kompaniya Global TV samumshevelta moskhidvashi adanashavleben. ჩვენს მიერ მოპოვებული მტკიცებულებები და კონტროლის პალატის მიერ მოწოდებული ინფორმაცია მიუთითებს, რომ კონტროლის პალატის არაერთი გაფრთხილების მიუხედავად, ცალკეული პირები აგრძელებენ ამ მორჩეულებისათვის პოლიტიკური სუბიექტის მხარდაჭერის პირობით უსასყიდლოდ სატელევიზიო ანტენების გადაცემას. ეს ქმედება შეიცავს დანაშაულის ნიშნებს და ამ შემოწმება ხორციელება გამოძიების პროცესში. პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე სასამართლომ 2012 წლის 21 ივნისს მიიღო გადაწყვეტილება აღნიშნული დაუმონტაჟებელი ანტენების დაყადაღებასთან დაკავშირებით და ამ გადაწყვეტილების აღსრულების მიზნით დაყადაღებული იქნა ელიტა ბურჯის კომპანია ციცინათლას და ასევე სხვადასხვა კომპანიების საწყობში განთავსებული დაუმონტაჟებელი ანტენები. ამჟამად უკვე დაყადაღების პროცესი დასრულებულია. Global TV-ის ანტენების დაყადაღების შედეგად რამდენიმე მილიონი ლარის ფინანსური ზარალი მიადგა. Global TV-ის დირექტორი ზურაბ ბაზლიძის განცხადებით, მორალური ზიანის გარდა კომპანიას დიდი რაოდენობით პირდაპირ ზარალი მიადგა. ბაზლიძის განმარტებით, ამ დრომდე უმუშევრად რჩება 800 თანამშრომელი, რომლებიც ანტენებს ამონტაჟებდნენ. Global TV-ის დირექტორის განცხადებით, დაყადაღებული ანტენების თვლის პროცესი ამჟამადაც გრძელდება და მათი ზუსტი რაოდენობა დღის ბოლოსთვის გახდება ცნობილი. რამოდენიმე მილიონი, ეს არის 5-6 მილიონი შეიძლება იყოს, მოსაბოლოო ჯამში დაითვლება ეს ყველაფერი, რას იქნება და ლარზე დიახ. 200,000 ეს არის ის თეფშების რაოდენობა, რომელიც ფაქტურად ბაზარზე უკვე არსებობს და შევსებულია ჩვენს მიერ, ესე რომ ვთქვა, არსებობდა დაახლოებით ვთქვა რაღაცა 150,000-ის ფარგლებში არსებული თეფში იყო და ამას კიდე დაემატა ჩვენს მიერ დამონტაჟებულები. ეს ის ბაზარია, რომელსაც საშუალება აქვს თანამგზავრულ არხებს უყუროს, მათ შორის უყუროს მეცხრიას, მაესტროს, პირველ არხს, რუსთავს და იმედს და შემდეგ.